这种。Πυροέλη, στομάρι, ταρμογκίτ κοινότ, μασιάσε. Τότ μιέσαλμε, τκουέστην ασία, αλτι με όλα προέκτη, πίτελσε μου! Welcome. Yeah, here we are. Nice to see you. Welcome to the show. Michel Camilo da Michel Camilo's Trio. Thank you.
Festivali საერთოდ არის ერთ-ერთი ისეთი მოვლენა საქართველოში, რომელიც არის კომპრომისო მასშტაბის და რაღაცნაირად აი მართლა ძალიან ხარისხიანი მოვლენაა. მოიც ყოველწლიურად მეორდება და ამას ისე მივეჩვიეთ, რომ აღარ არის ჩვენთვის გასაკვირი. სინამდვილეში არის გასაკვირი, რომ აი ეს ქვეყანაში, როგორც საქართველო, უცებ ესეთი გრანდები ჩამოდიან. ადამიანი არის ერთ-ერთი, ვინც მეორე გიტარისტის, მეორე მუსიკოსის შემოქმედებაში და შემოქმედებითაც აი ჩამოყალიბებული ხვენ ისინი მუსიკოსებად ძალიან დიდი როლი ითამაშა. უბედნიერის კაცია რომ აი ამ წუთას მე მას შევეხე, მან მე შემომხედა და ავტოგრაფი მომწერა. ეს ყველაფერი თაროზე, მთავარია მე მისი ცოცხლად დაბრა ვიხილე. მისი გიტარის სუნი, მისი სიმები, მისი აი ხელის მოძრობა ცოცხლად დაბრა. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამის თავი მოაბა და ეს კაცი აქ ჩამოიყვანა. ეხლა მივდივარ პაკოს საფლავზე, თვითონ ჩიქა უნდა ავწიო. ოცეულზე ალბათ პუბლიკა ძალიან მოყოფილი იყო, განსაკუთრებით მეორე ნახევარი იყო ესეთი დინამიური და რითმული, ცოტა ლათინურ ჰანგებზე აწყობილი მიშელ კავიერის ოსტატია პუბლიკის ხელში აყვანის. ავს მე მგონი ძალიან კარგად ჩაიარა პირველ მაგრამ ესეთ განსხვავებული ორი ნაწილისგან შედგებოდა იგი ალბათ მეუბნებს რომ კლასიკურ ჟანრში, ბიტლების რეპერტუარით, ხოლო მიშელ კამილო უფრო ესეთი დინამიური, ექსპრესიული, ლათინური, ეს ყველანაირი ხანგი მოიცვა თავის პასაჟებით, გააოსა პუბლიკა და მაშინ მოიყვანა ახტაცებაშიც კი, რამდენ რაღაც მომენტებში პუბლიკა ფეხზეც კი დგებოდა. თავის იმედი გვაქვს, რომ ესე გაგრძელდება ფესტივალი და დანარჩენი 4 დღეც ცოტა კიდე მაინც დარჩენილი არის, მაგრამ რა ვიცი, პირველი დღე არის ხოლმე მნიშვნელოვანი, უფრო მე უფრო ისე ვრცელდება ხოლმე, ამბავი მაგრამ კარგი ყოფილა და მე უფრო იყიდება ხოლმე, მე მიდი გვაქვს დანარჩენ დღეებზე დასწრება უფრო სრული აღშლაგი ჩაერთ. და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე, რომ ახალ-ახალი მუსიკოსები შევთავაზოთ ხოლმე ქართულს და ასევე ძალიან პოპულარული ცნობილი მუსიკოსები ჩამოვიყვანოთ ხოლმე. ჩვენ არ ჩერდებით, ჩვენ მუშაობთ. ბათუმის ფესტივალის დაგეგმას დავიწყეთ, უკვე პარალელურად უკვე დაიგეგმა და ანონს და უკვე ჯაზ სერიები აქვს ბილბორდის გავაკარეთ, უკვე მაყურებელს შეუძლია დაათვალიეროს თუ რა ელოდება ზამთრის პერიოდში ჯაზ სერიების სახით, ვის იქნებიან ზამთარში და იმედი გვაქვს რომ უფრო და უფრო პოპულარული, უფრო და უფრო მასშტაბური გახდება ფესტივალი.